გოგოს მშობლები უჩივიან ბიჭის მშობლებს. აჰა. რომ შენმა ბიჭმა ჩვენი გოგო გაუპატიურა და ცოლად უნდა მოიყვანოს რა. უნდა მოიყვანოს უეჭველი. აი ეს მამა ეუბნება ეხა რომ კაიო მოიყვანსო, მაგრამო აი ხა ამხელა სახლი და კარმი და რო მაქვსო, მაგასო მოულისო? კიო კაცო, როგორ არ მოულისო? აი ამდენი ბაღბოსტანი რომ მაქვსო, ამდენი გექტრობით მიწა რომ მაქვს დასამუშავებელიო, მაგას მოულისო? რა, როგორ არ მოულისო, კაცო, კი მოულისო. მოიცაო ეხა ამხელა ფერმა რომ მაქვსო, ამდენი საქონელი მყავსო, ამდენი ფრინველები მყავსო, მაგას მოულისო? როგორ არ მოულისო, კაცო, მოულისო. მაიცაო რა. ამხელა რაღაცას ვერ მოუვარეო და ამდენ რამეს როგორ მოულისო? გამოიწერეთ ემიგრანტ TV. მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.